საქართველოს მესამე პრეზიდენტის წინააღმდეგ ბრალის მტკიცებულებები პროკურატურამ დაცვის მხარეს გადასცა. მასალების მიხედვით 2007 წლის 7 ნოემბრის საქმეზე მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ ერთ-ერთი მთავარი მოწმე პარლამენტის იმდროინდელი თავმჯდომარეა ნინო ბურჯანაძემ გამოძიებას ჩვენება მისცა, სადაც ის აქციის დაშლას მიხეილ სააკაშვილის მიღებულ უკანონო გადაწყვეტილებას უწოდებს. ადვოკატი ოთარ კახიძე მიხეილ სააკაშვილისა და სხვა ყოფილი მაღალჩინოსნების ბრალის დადგენილებაში არსებულ დარღვევებზე საუბრობს. Მისი თქმით, დადგენილება ბრალის შესახებ 13 საათზე არის გამოტანილი. თავად ჩვენება კი ნინო ბურჯანაძემ პროკურატურას 17 საათსა და 10 წუთზე მისცა. დადგენილება, რაზეც ეყრდნობა გულისხმობ ერთადერთ მტკიცებულებას მთელ საქმეში, ნინო ბურჯანაძის ჩვენებას, აღნიშნული ჩვენება არის მიღებული 28 ივლისს 17 საათსა და 10 წუთზე. Ანუ პროკურატურამ ჯერ გამოიტანა ბრალდების დადგენილება მიხეილ სააკაშვილის მიმართ მტკიცებულებების გარეშე, ანუ არც ერთი მტკიცებულება, როდესაც არ მიუთითებდა მიხეილ სააკაშვილის მხრიდან რაიმე გადაწყვეტილების მიღებას და ბრალის შემდგომ 15 საათსა და 50 წუთზე დაიწყო ნინო ბურჯანაძის დაკითხვა და აღნიშნული დაკითხვა დასრულდა 17 საათსა და 10 წუთზე. Ეს ნიშნავს, რომ მიხეილ სააკაშვილის ბრალდების დადგენილება არის აბსოლუტურად უკანონო, დასაბუთებული ვარაუდის არანაირ სტანდარტს არ აკმაყოფილებს, ვინაიდან მისი გამოტანისას არ არსებობდა არც ერთი მტკიცებულება, რომელიც მიანიშნებდა სააკაშვილის მხრიდან რაიმე გადაწყვეტილების მიღებას. Საქმის მასალებში არსებულ ჩვენებაში, რომლებიც ადვოკატებს გადაეცათ, ნინო ბურჯანაძე მთავრობის კანცელარიაში გამართულ თათბირს იხსენებს, რომელსაც მიხეილ სააკაშვილი, გიგა ბოკერია, გიგი უგულავა, ვანო მერაბიშვილი, ნიკა რურუა და სხვა პირები ესწრებოდნენ. Როგორც ბურჯანაძე აღნიშნავს, თათბირზე ტელეკომპანია იმედის მაუწყებლობის გათიშვის შესახებ იყო საუბარი. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის ჩვენების მიხედვით, მან იცოდა, რომ მიხეილ სააკაშვილი მომიტინგეების მიმართ ძალას გამოიყენებდა და დარბევის თავიდან აცილებას ცდილობდა. Ბურჯანაძის ჩვენებით, ოპონენტების მხრიდან ხელისუფლების დამხობის მოწოდებები და პატარკაციშვილის განცხადებები ტელეკომპანია იმედის ეთერით ტელევიზიის გათიშვის მიზეზი გახდა. 2007 წლის 7 ნოემბერს საპროტესტო აქციის დაშლას მოყვა ოპონენტების მხრიდან აქტიური მოწოდებები ხელისუფლების დამთავრების თაობაზე. ხსენებულს დაემატა არკადი პატარკაციშვილის განცხადება და მოწოდებები ტელეკომპანია იმედის ეთერიდან მოსახლეობის შეკრების თაობაზე. ყოველივე ზემოთ ხსენებულის გამო მთავრობის კანცელარიაში პრეზიდენტთან და ჩვენი გუნდის სხვა წევრებთან მიმდინარეობდა ტელეკომპანია იმედის მაუწყებლობის გათიშვაზე საუბარი. ხსენებულ შეხვედრას ჩემი და მიხეილ სააკაშვილის გარდა ესწრებოდნენ გიგა ბოკერია, გიგი უგულავა, ვანო მერაბიშვილი, ნიკა რურუა, მაია ნადირაძე, კახა ლომაია და შესაძლოა კიდევ სხვა პირები, რომლებსაც ვერ ვიხსენებ. პრეზიდენტის და ჩამოთვლილი პირების მხრიდან აქცენტი კეთდებოდა იმაზე, რომ ქვეყნისთვის მოსალოდნელი საფრთხის თავიდან აცილების მიზნით აუცილებელი იყო ტელეკომპანია იმედის მაუწყებლობის შეწყვეტა. საუბარში პირადად მე დავაფიქსირე აზრი, რომ ვინაიდან ასეთ აუცილებლობას წარმოადგენდა ტელევიზიის გათიშვა, შეძლოთ იმედი ანძიდან გაეთიშათ, თუმცა ეს აზრი ცალსახად იქნა უარყოფილი. ხსენებული შეხვედრის შემდეგ მე დავბრუნდი პარლამენტის შენობაში, სადაც შეხვედრა მქონდა მრეწველების წარმომადგენელთან. პარლამენტში დაბრუნების შემდეგ პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი გაემართა შავნაბადაზე. პარლამენტში დაბრუნების შემდეგ ჩემთვის ტელევიზიიდან გახდა ცნობილი, რომ ტელეიმედში შეიჭრა სპეციალური დანიშნულების რაზმი, რასაც შემდგომში ტელევიზიის მაუწყებლობის გათიშვაც მოყვა. მე მაშინვე დავუკავშირდი ივანე მერაბიშვილს და მიხეილ სააკაშვილს და ვუთხარი, რომ იმედის გათიშვა ცუდად შემოგვიტრიალდებოდა, რაზეც იმ დროისთვის პასუხი არ ჰქონდათ. ოთარ კახიძის განცხადებას დღესვე უპასუხა ნინო ბურჯანაძემ. მისი თქმით, მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ ის ერთადერთი მოწმე არ არის. ამასთან ხარვეზი არც იმაშია, რომ ყოფილი პრეზიდენტის წინააღმდეგ ჯერ დადგენილება გამოვიდა, შემდეგ კი მოწმე დაიკითხა. Მე მესმის სააკაშვილის და მისი ადვოკატის, მათ არანაირი საშუალება არ აქვთ, რომ რეალურად სამართლებრივად იმართლონ თავი. ამიტომ მათი მთავარი ამოცანა არის, რომ მესაქმე გადაიყვანონ პოლიტიკურ ჭრილში. მე ნამდვილად ვადანაშაულებ ამ ხელისუფლებას იმაში, რომ წელიწად და 8 თვის განმავლობაში მან არ გააკეთა არაფერი იმისათვის, რომ სააკაშვილისთვის წაეყენებია ბრალი. სანამ სააკაშვილი აქ ბრძანდებოდა, მანამ დაეკავებინა სააკაშვილი. მე ყოველთვის ვიცავდი ქვეყნის პოზიციას და
სამართლიანობის პოზიციას და ეს პოზიცია მოითხოვს სააკაშვილის დასჯას. მოსწონს ეს ვინმეს თუ არ მოსწონს ვინმეს და იმიტომ რომ დღეს ვიღაცას ეს არაწყობს და სააკაშვილი გამოვიდა რუსეთის წინააღმდეგ მებრძოლად, ეს არნიშნავს იმას, რომ სააკაშვილს უნდა შერჩეს ის დანაშაული, რომელიც მას ქვეყნის და ხალხის წინაშე აქვს ჩადენილი. 2014 წელს მიცემული ჩვენებისგან განსხვავებით 2007 წლის 9 ნოემბერს პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას მაშინდელმა პარლამენტის თავმჯდომარემ ნინო ბურჯანაძემ განაცხადა, რომ აქციის დარბევით მთავრობამ სწორი გადაწყვეტილება მიიღო და რომ ამით სახელმწიფო შედგა. ჩვენ დავდგით არჩევანის წინაშე, ან უნდა გადაგვეჩინა ეს ქვეყანა უმძიმესი საფრთხისგან, სახელმწიფო გადატრიალებისგან, ან უნდა გვეთქვა, რომ ჩვენ არ ვართ იმ პასუხისგებლობის და ნდობის ღირსი, რომელიც ხალხმა გამოგვიცხადა, თქვა მიტინგის დაშლიდან ორ დღეში ნინო ბურჯანაძემ პარლამენტის ტრიბუნიდან. ძალიან რთული დღეების და მიუხედავად, რომელიც იყო ჩვენს ქვეყანაში, მართლაც შეძლო სწორი ანალიზის გაკეთება, აბსოლუტურმა უმრავლესობამ, ამაში მე დარწმუნებული ვარ. შეინარჩუნა მშვიდობა, შეინარჩუნა სიმშვიდე და მოგვცა შესაძლებლობა, რომ ქვეყანაში მართლაც ძალიან სწრაფად აღდგენილიყო მეტნაკლებად ნორმალური რეჟიმი ცხოვრებისა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ჩვენ შეგვიძლია ხმამაღლა ვთქვათ, რომ ქართული საზოგადოება შედგა და ქართული სახელმწიფო შედგა. ეს იყო მცდელობა ცალკეული პოლიტიკური ძალების მხრიდან ხელისუფლების და ქვეყნის დაშანტაჟებისა და ნებით თუ უნებლიეთ. ძალიან ბევრი ადამიანი აღმოჩნდა ჩართული იმ პროცესებში, რომელსაც ძალიან კონკრეტული გვარი და სახელი მართავდა, სახელები მართავდნენ. მხოლობითშიც შეიძლება და მრავლობითშიც შეიძლება ამის თქმა. ძალიან კონკრეტული ქვეყნის ინტერესში შედიოდა ეს და ძალიან კონკრეტული ძალების ინტერესში შედიოდა ის, რომ ქვეყანაში ყოფილიყო არასტაბილურობა და ქვეყანაში ყოფილიყო სერიოზული საფრთხე მომავალი განვითარებისა. დღეს საქართველოს პატრიარქმა ჩემთან დილით შეხვედრისას ბრძანა ერთი ძალიან ჩემთვის და თქვენთვის ალბათ თითოეული თქვენგანისთვის მნიშვნელოვანი ფრაზა. მან თქვა, რომ ქვეყანამ გაიმარჯვა. დიახ, ქვეყანამ გაიმარჯვა და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარის კახა კოჟორიძის განცხადებით, ოთარ კახიძე საინტერესო გარემოებებზე საუბრობს. თუმცა კოჟორიძე არ გამორიცხავს, რომ ყოფილი პრეზიდენტისა და მაღალი თანამდებობის პირისთვის ბრალდების წარდგენის საფუძველი სხვა მოწმეების ჩვენებებიც ყოფილიყო. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის ეკა გიგაურის შეფასებით, პროკურატურის განცხადებაში პირდაპირ ყოფილი პრეზიდენტის კავშირი არ იკვეთება, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ პროკურატურას არ აქვს მტკიცებულებები. ბრალდების დადგენილებაში არის მითითებული სხვა პირები მოწმის სახით, ვინც როგორც ჩანს იყვნენ დაკითხულნი. ჩვენთვის ცნობილი არ არის დეტალურად მათი ჩვენების შინაარსი, იმიტომ რომ ეს არ გამოქვეყნებულა, არ გასაჯეროებულა და მათი ჩვენება უქმნიდა თუ არა პროკურატურას დასაბუთებული ვარაუდის შექმნის საფუძველს. შეიძლება ის საქმის მასალები, რაც არსებობდა ნინო ბურჯანაძის დაკითხვამდე, კონკრეტულ პროკურორს უქმნიდა იმის დასაბუთებულ ვარაუდს, რომ ამა და ამ პირმა ჩაიდინა დანაშაული და შესაბამისად გამოიტანა მის მიმართ ბრალდების დადგენილება. თუ კი შევხედავთ თვითონ იმ განცხადებას, რომელიც გავრცელდა პროკურატურის მხრიდან, აქ პირდაპირ ყოფილ პრეზიდენტის კავშირი არ იკვეთება, თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ პროკურატურას არ აქვს მტკიცებულებები. დაველოდოთ სასამართლოს პროცესს, ჩვენ ამ სასამართლოს პროცესს დავაკვირდებით და ამის შემდეგ უკვე კონკრეტულ ინფორმაციას მოგაწვდით. საქართველოს მთავარმა პროკურატურამ ყოფილ პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს და მაღალი თანამდებობის ყოფილ პირებს ბრალი 28 ივლისს წარუდგინა. გამოძიება მათ 2007 წლის 7 ნოემბერს მომიტინგეთა მასობრივ დარბევას, ტელეკომპანია იმეჯი შეჭრას და არკადი პატარკაციშვილის კუთვნილი ქონების დანაშაულებრივად ხელში ჩაგდებას ეტავება. მიხეილ სააკაშვილის, ზურაბ ადეიშვილის, დავით კეზერაშვილის, გიგი უგულავას და ვანო მერაბიშვილის ადვოკატებს დაცვის ქვეშ მყოფების საქმის მასალები მთავარ პროკურატურაში გუშინ საღამოს გადაეცათ.